ვინმეთა რამ არ გესმის. როცა რამეში ეჯვი გეპარება, პულტი ხელში და რთავ რუსულ ტელევიზიას. აი იქ იციან ყველაფერი. ძალიან კმაყოფილი ჩანდა, როცა აკავებდნენ. კოკაინის კაიფში არაფრის გეშინია. ამათ ყველას ერთი გასაღები ერგებათ. უსმენთ და ზუსტად საპირისპიროდ იგებთ, რადგან იცით, რომ ამათ ყველას თქვენგან საპირისპირო ამოცანა აქვთ. Премьер Грузии заявил, что საქართველოს პრემიერმა განაცხადა, რომ სააკაშვილი ფსიქიურად ჯანსაღი არ არის. ამ კადრების მიხედვით დამოკიდებულია ალკოჰოლზე. სკაბეევებმა და სოლოვიოვებმა ზუსტად იციან ვის დაუჯერონ. საქართველოს პრემიერად წოდებული ტიკინა ახლა მათი გულის მესაიდუმლეა. ის ამაცას იმეორებს, ესენი ამისას. საუბრობენ იმაზეც, რომ ნარკოტიკებზე მძიმე დამოკიდებულების ფონზე თავისი გადაწყვეტილების შედეგების გათვლა გაუჭირდა. მიხეილ სააკაშვილის ფსიქოლოგიური და ფსიქიური მდგომარეობა ციხეში შესვლამდე და შესვლის შემდეგ რადიკალურად შეიცვალა. არ იყო ბოლომდე ადეკვატური, როდესაც საქართველოში წასვლა გადაწყვიტა. რუსი პროპაგანდისტები ჟულიკები არიან, მაგრამ მელკი ჟულიკები არ არიან. ქოცების ცალტვი და ფალავნებისგან განსხვავებით, იმდენი კი ესმით, რომ ციხეში გამოკეტილ კაცზე დიდხანს ვერ იძახებ ნარკომანიაო. წამალდამოკიდებულების შემოწმება იქ ძალიან მარტივია. ამიტომ ბოლო 2 დღეში ოდნავ შეცვალეს დიაგნოზი და ალკოჰოლდამოკიდებულებას ტენიან. რით აიხსნება სააკაშვილის არაადეკვატური ღიმილი? არყის მთელი ბოთლი დაულევია და ჭაჭის ნახევარი ბოთლი დაუყოლებია. მიშკო მიდის, ქანაობს, ვერ აზროვნებს. მომეცით წასვლამდე დამალევინეთო. დიდი ხნით ჩაჯდება, სახელმწიფო დეპარტამენტი ვერ დაიცავს. ამ კაცს გვაცნობდნენ როგორც გამოჩენილ რეფორმატორს. მან უარი თქვა ხვანჭკარაზე ჭაჭის სასარგებლოდ. რუსებს მიშა ძალიან სტკივათ. მისი დაკავების შემდეგ საქართველოში ჩამოვიდა ყველა ტელევიზია თავდაცვის სამინისტროს კრასნაია ზვეზდას ჩათვლით. ყველა აღტკინებულია, ყველაზე მეტად კი ვინმე ალექსანდრე ბუზალაძე, რუსეთის მთავარი სახელმწიფო ტელევიზიის კორესპონდენტი, რომლის ფანტაზიასაც სრული გასაქანი მიეცა. მან საუზმედ მოითხოვა მკერდის შემწვარი ნაჭერი, ახალგამომცხვარი პური, სულგუნი და წითელი შინაური ღვინო. ამობენ პატიმარი სააკაშვილი აღარ შიმშილობსო. ციხეში სამხრეთ ჩაქაფულია ოხრახუშით. ღლიცინებს მეორე მთავარი პროპაგანდისტული არხიც. გაჩნდა ფანტასტიკური აზრი, რომ ჭამაზე უარის მიზეზი სხვა. ექს-პრეზიდენტმა შიმშილობა გამოაცხადა, რადგან ციხეში მიმწვარი მწვადით უწამებიათ. სააკაშვილს რეალურად გახტომა სჭირდება. თანაც ვიცით მისი დიეტა, ჰალსტუხების ჭამა. ის დაიღალა სალით და ბორშით. ისე მოენატრა ნამდვილი ქართული კერძები, რომ ჭამა და სასწრაფოდ შიმშილობა გამოაცხადა. მიშიკო, რატომ წახვედი თბილისში და არ ჩამოხვედი მოსკოვში? ჩვენ ლიბერალ-დემოკრატები ყველაფერს გავაკეთებდით შენს გასათავისუფლებლად. ალბათ დაგავიწყდა კარგი სიმღერა. Ешь ананасы, рябчиков жуй, день твой последний приходит, буржуй. ჟირინოვსკი ჯამბაზია, ჟირინოვსკი სულელია. მაგას ნუ უსმენთ. მარტო ტელევიზიები რომ იწოდნენ, ამ აზრს საფუძველი ექნებოდა. მაგრამ ეს არის 5 ოქტომბრის ინფორმაცია, რომელიც რუსეთის პრეზიდენტის ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ლიბერალ-დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ვლადიმერ ჟირინოვსკისთან ონლაინ შეხვედრა გამართა. განიხილეს სახელმწიფო დუმის სექტემბრის არჩევნები და LDP-რის ფრაქციის გეგმები. რუსის პრეზიდენტი პარტია ეჯინაია რასიას დამფუძნებელია. ჟირინოვსკის ლიბერალ-დემოკრატიულ პარტიას მისი ოპოზიცია ჰქვია. წესით პუტინს არაფერი ესაქმება დუმის მუშაობის დაგეგმვისას, მით უმეტეს ოპოზიციის გეგმების განხილვისას. წესით, მაგრამ რა კი ფაქტის აპირისპიროს გვეუბნება, უნდა ავწიოთ ხელი და ვაღიაროთ. ყველაფერი, რასაც გვეუბნება ჟირინოვსკი, კრემლთან შეთანხმებულია. თუნდაც დღეს ბოდვად გვეჩვენებოდეს. უახლოეს თვეებში ღამით თავს დაესხმებიან ციხეს და გაათავისუფლებენ სააკაშვილს. მისი მომხრეები აიღებენ ზუგდიდს, რომ ზურგში მოიტოვონ სოხუმი და რუსეთი. ამ ბათუმს შეიძლება დაბრუნდეს აბაშიძე და აჭარა გამოეყოს საქართველოს. რატომ დავთმეთ თავის დროზე აჭარა? აბაშიძე ხომ გვეუბნებოდა, გავაკეთებ იმავეს, რაც აფხაზეთმა და სამხრეთ ოსეთმა ქნესო. თურქი ჯარისკაცები გადაიცვამენ ქართულ ფორმას და შეუტოვენ ფოთს, ქუთაისს, თბილისს და იქნება დიდი კავკასიური ომი. საქართველოსგან არაფერი დარჩება. მისი მცირე ნაწილი შევა ნატოსა და ევროკავშირში. ანუ ნამდვილად იქნება დიდი კავკასიური ომი. თუკი ჟირინოვსკი მაინც გემასხრებად და გეწვრილმანებად, მიაქციეთ ყურადღება, რომ დიდი კავკასიური ომის რეალურობას ვიტალი ტრეტიაკოვიც ეთანხმება. მოსკოვის უნივერსიტეტის ჟურნალისტიკის ფაკულტეტის დეკანი და ნიზავისიმაე გაზეტას დამაარსებელი, რომელსაც თავის ქვეყანაში ძალიანად სერიოზული კაცის სახელი აქვს. ხოდა მერე გადაწყვიტეთ, მართლა ყალგასული პერსონაჟია თუ არა კაცი, ვისმა საქართველოს
საქართველოში დაბრუნებამაც შეიძლება სრულიად შეცვალოს ევრაზიის პოლიტიკური გეოგრაფია. და თუ სრულად რუსული პროპაგანდა აღიარებს, რომ მიშა მაგარია ვიყოფილა ყველაზე მეტად დაინტერესებული მისი პატიმრობით. Секретарь президента სააკაშვილის განცხადებას თითქოს ის პუტინის პატიმარია პრეზიდენტის პრესმდივანმა პესკოვმა აბსურდის თეატრი უწოდა. იმედი მაქვს სააკაშვილს გადასცემენ რუსეთს. მისი გასამართლების შემდეგ კი ჩვენი ქვეყანა დროებით გააუქმებს მორატორიუმს სიკვდილით დასჯაზე. არც ეს კაცია უბრალოდ კაცი, უბრალოდ წამყვანი, უბრალოდ პროპაგანდისტი. ყველაფერთან ერთად უკვე 3 კვირაა რუსეთის სახელმწიფო დუმის დეპუტატიცაა. მართველი ეძინა რასიას სიით, სადაც სწორედ იმიტომ მოხდა, რომ წლების განმავლობაში ამ ეთერში სწორ რამეებს ამბობდა. პუტინისთვის სწორს, როგორც პროპაგანდონებად ცნობილი სხვა სუბიექტები. ხელისუფლებამ განაცხადა, რომ სააკაშვილი საქართველოში გადატრიალების მოსაწყობად ჩავიდა. საქართველოსთვის სააკაშვილი მკვლელი და ქურდია, რუსეთისთვის სამხედრო დამნაშავე, რომელმაც 2008 წლის 8 აგვისტოს რუსეთთან ომი დაიწყო. მან დაუშინა გრადები რუსეთის სამშვიდობო ძალების ბაზას, დაიღუპა 67 რუსის სამშვიდობო და დაიჭრა 283. ამერიკელებმა ვისი იმედითაც ომი დაიწყო, მიატოვეს. სააკაშვილმა მაშინ შიშით კინაღამ ჰალსტუხი შეჭამა. სააკაშვილი რუსული პროპაგანდისტვის თან მშიშარა ნარკომანი ან ლოთია, თან მსოფლიო მასშტაბის საშიშროება. ვერ უვიწყებენ თავს, მის დაწყებულ ფერად რევოლუციებს, რომლებისაც პუტინს ბირთვულ ომზე მეტად ეშინია. методичку, которая не ალბათ сработала. ნავალნისთვის დაწერილი ინსტრუქცია სააკაშვილს გაუგზავნეს ვარდების რევოლუცია ორის იმედით. მეტი დამაჯერებლობისთვის ამ დღეებში რუსული ეკრანები ქართველმა ექსპერტებმა გაავსეს, ეთნიკურად ქართველებმა. საქართველოს ხელმძღვანელობა სააკაშვილი ციხეში არ სჭირდება. ეს მუდმივი არეულობის წყარო იქნება. მიტინგები, მობილიზაცია, მით უფრო როცა არჩევნებზე ამდენი ხმა მიიღეს. სააკაშვილი მთავრობას საქართველოს ტერიტორიაზე საერთოდ არ სჭირდება. ციხეში მჯდომი სააკაშვილი კიევში მჯდომ სააკაშვილზე უარესი რომაა, თბილისში ბევრს ალბათ არ ესმის. რუსებს კი ზუსტად ეგახარებთ. ახლა ივანაშვილს გააკეთებინებენ თავიანთ საქმეს. ატამ видно будет. Мы были бы признательны. მადლიერები ვიქნებოდით პატიმრობის ვადის მოხდის შემდეგ საქართველოს თუ რუსეთს გადასცემდა სააკაშვილს. ის სამხედრო დამნაშავეა, ვინც მოაწყო სამხრეთ ოსეთის მოქალაქეთა გენოციდი და რუსი მშვიდობის მყოფელების მკვლელობა. ის წარსდგებოდა სამხედრო ტრიბუნალის წინაშე. სადმე? დონის როსტოვში. ან ცხინვალში. Ცხინვალი. ცხინვალში. იქ მზად არიან სააკაშვილის პროცესი ღიად ჩაატარონ. რუსებს არაფერი ეშლებათ. ცხინვალელ სეპარატისტების საგარეო მინისტრმა მედოვებმა სასწრაფოდ განაცხადა, ჩვენც მზად ვართ სააკაშვილს ციხეში ვუმასპინძლოთო. ახლა რუსს ყველაზე მეტად მაინც ქოცი უყვარს. ყველაზე მეტად ეიმედება. აღფრთოვანებულია სალომე ზურაბიშვილით, რომელიც იტატასაც სულ ატრიალებს. нет и никогда. რუს ძალიან ეიმედება ზურაბიშვილისა. ძალიან ეიმედება ღარიბაშვილისა. ეიმედება პაპუაშვილისა და მდინარაძისა, თუმცა არც იცის ვინ არიან. ეიმედება კობახიძისა, რომელიც ჯერ კიდევ პარლამენტის თავმჯდომარე გონია და ვითომ ვერ იგებს, რატომ თამაშობს ეს ახალგაზრდა ყალბ რუსოფობიას. სააკაშვილი 9 წელი რუსეთის ინტერესებით მოქმედებდა. გადასცა რუსეთის ტერიტორიის 20%. სტრატეგიული ობიექტები. საქართველოშიც იმიტომ ჩამოვიდა, რომ რუსული საქმე გააკეთოს. ამ შიზოფრენიკებმა მაგრა დამრიეს. როდესაც სააკაშვილი ციხეშია, წინ გახედვათ შეიძლება. რუს დასაჭერი კიდევ ბევრი ხავს. ყველას ახსოვდეს, მოსკოვს ყველა ახსოვს. В 2008 году 2008 წელს ის არავინ დაიცვა. ახლა რატომ გადაწყვეტა, რომ დაიცავდნენ? იგივე ტყუილი იმედები ჰქონდათ ხადარკოვსკის, ნავალნის, ზელენსკისაც იგივე ბედიელის, უკეთეს შემთხვევაში. უარესში დაემართება ის, რაც ავღანელებს, რომლებიც ამერიკული ბოინგებიდან ცვივიან ქაბულში. კაი დროს ჩასვეს სააკაშვილი. მთავარი მოწინააღმდეგე მოაცილეს რუსულ ფორმულას 3+3, რომელიც 3 კავკასიური სახელმწიფოს ბედს 3 რეგიონულ გიგანტს, რუსეთს, თურქეთსა და ირანს შორის ათამაშებს. ეს პირველი გაახსენდა რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიაში ექსპერტად მიწვეულ არნო ხიდირბეგიშვილს. ღარიბაშვილის ვიზიტები ერდოღანთან, პაშინიანთან, ალიევთან, ერდოღანის ვიზიტი პუტინთან გვაჩვენებს, რომ კავკასიური პლატფორმის პროექტი მეტად თუ ნაკლებად რეალურ ფორმას იღებს. საქართველოს შუამავალია, ცენტრია, ჰაბია. მერე დაიწყება საუბარი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე. მშვიდობიანი კავკასიის ინიციატივაში სააკაშვილის ადგილი არ არის. ვინი ფიქრებდა ივანაშვილს ისე გაუჭირდებოდა, რომ საინფორმაციო ბრძოლაში არნო ხიდირბეგიშვილის ჩართვა დასჭირდებოდა, მაგრამ დასჭირდა. რუსეთის სახელმწიფო ტელევიზიით საქართველოს სახელით წამდგარი ექსპერტის მოსაზრებას სამ დღეში საქართველოს სახელმწიფო ტელევიზიი დაასვა ბეჭედი საგარეო საქმეთა მინისტრმა. იმ პირობებში, როდესაც ჩვენ ვერ ხედავთ ვერანაირ პროცესს დეოკუპაციის მიმართულებით, ძალიან ძნელია დაჯდე ამ ფორმატში და ისაუბრო რაღაცა სახის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. თუმცა მე მინდა ასევე საზოგადოებას
ასე ვთქვათ, ფიქრისთვის კიდევ რაღაცა მივაწოდო. აუცილებელია რომ ჩვენ არ ჩამოვრჩეთ იმ პროცესებს, რა პროცესებიც რეგიონში ვითარდება და აუცილებლად ვიყოთ ყველა იმ ახალ ვთქვათ რაღაცა თუნდაც ინფრასტრუქტურულ პროექტებში. მას შემდეგ ორი დღეა საგარეო საქმეთა სამინისტრო ამტკიცებს, ეგ ის არ არის თქვენ რომ გონიათო. ის არ უთქვამს, რას თქვენ გაიგონეთო. ჩვენს მინისტრს არ უგულისხმია რომ 3+3 ფორმატი მოსწონს, ან რომ რუსის შანტაჟს დახვება და მასში ჩაერთვებაო. და მხოლოდ სააკაშვილის დაპატიმრების სასიხარულო ამბავს ელოდა ქვეყანა, რომ ბოლომდე გაეშალა ფრთები და საკუთარი ისტორიული ადგილი ეპონა. მე 30 წლიანი დიპლომატიური საქმიანობის გამოცდილება მაქვს და მუდმივად იყო ეს ჩვენი ამბიცია, რომ საქართველოს გარკვეული როლი და წვლილი შეეტანა რეგიონალური უსაფრთხოების კონტექსტში და ვერ ხერხდებოდა ეს და პირველად ამ 30 წლის განმავლობაში საქართველოს უკვე თავის მნიშვნელოვან როლს და ფუნქციას ასრულებს. რაკი საქართველოს რეგიონულ ლიდერობასაც სააკაშვილი უშლიდა ხელს, მათ შორის უკრაინიდანაც. რაკი ვიღაცები დღესაც იმეორებენ ამბებს ამოჭრილი და გაყიდული საშვილოსნოების შესახებ. და რაკი სააკაშვილი პუტინისა და ივანიშვილისთვის ერთნაირად არის დამნაშავე 2008 წლის ომში, ის უნდა დაისაჯოს. როგორც კრემლს გადაუწყვეტია დიდი ხნის წინ და საქართველოს სასამართლოს დაურტყამს ბეჭედი. კოლიმაზე თუ არა, რუსთავის ციხით უნდა დასრულდეს თამამი ისტორიული ექსპერიმენტი. მის კარიერასთან ერთად უნდა დასრულდეს პრანჭვა გრეხა ნატოსა და ევროკავშირის კარზე და საუკუნოდ უნდა ვიცოდეთ ჩვენი ადგილი. რაშა, პარაშა.